ბატონ დავით მოგესალმებით დიდი მადლობა სტუმრობისთვის აი დღეს რო უსმენდით ამ ადამიანებს როგორი შთაბეჭდილება დაგიტოვეს მე ვიძახდი რომ ეს პროცესი დაიწყება და გაგრძელდება მოდით ესე რომ ვთქვათ ეს მივა იმ კრიტიკულ ზღვარამდე როდესაც საპარლამენტო კრიზისი შეიქმნება პირდაპირ რო ვთქვათ იმიტომ რომ გახარიას გადადგომა და შემდეგ გაცხადება რომ ის პოლიტიკიდან არ მიდის და რჩება მარტივად ვთქვათ და დღეს ნახეთ რომ ამ ადამიანებსაც გააკეთეს განაცხადი რომ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს უჭერენ ესენიც ხარს და მათ პრაქტიკულად ეხლა თუ შევხედავთ გარკვეულწილად აქვთ იმის პრეტენზია რომ გახარია იყოს ის პირველი ნომერი მოდით ესე რომ ვთქვათ ქართული ოცნების გარკვეულწილად ბევრი დეპუტატი რომელიც გასული არის გახარიას რეიტინგით და გახარიას ხარდაჭერით ისე როგორც ივანიშვილის რეიტინგით და ივანიშვილის ხარდაჭერით არის იქ მოხვედრილი და თუ ოფიციალურ ვერსიას დავეყრდნობით მოდით ესე რომ ვთქვათ აღარც ივანიშვილი არის ქართულ ოცნებაში და აღარც გახარია აქედან გამომდინარე მაგრამ ამ ადამიანებს ხო მაგრამ ეყრდნობით ამ ოფიციალურ ვერსიას ნუ ეს იქნება ქართული ოცნება 2 ხო ჩვენ დავაკვირდეთ ეხლა როგორ ანუ ასე აღიქვამთ რომ ეს ქართული ოცნება 2-ია რატომ ჯერჯერობით ყველანაირად წინაპირობა მაგისია იქიდან გამომდინარე რომ გახარია არ არის პროკურატურაში დაბარებული იმიტომ რომ მისი წინამორბედი რომელიც მეტნაკლებად ჯიუტად გადადგა კვირიკაშვილი თქვენ გახსოვთ მისი თანაგუნდელები პროკურატურაში ყავდათ დაბარებული ქუმსიშვილი ალავიძე გახსოვთ და რა ბრალდებებს უყენებდნენ დაველოდოთ სუსი თუ იმუშავებს წინააღმდეგ გახარიას გუნდელების ამისგან თავდაცვას შეიძლება ცდილობდეს თქვენი აზრით არა მე ვფიქრობ რომ თუ ეს არ მოხდა მოდით ეს რომ ეს პირდაპირ მაშინ გამოვა რომ ივანიშვილის პროექტია თუ მასზე მოხდება ეს ზემწოლა, ეს ზემოქმედება მის თანაგუნდელებზე, ეს მაშინ მიანიშნებს, რომ მაშინ რეალურად უკვე ამ ადამიანმა სხვა გზა ერჩია, ანუ გარკვეულწილად რაღაცა ხიფათი იგრძნო, ძველი თავისი დამსახურებების გამო ბრჭყალებში და აქედან გამომდინარე წავიდა პოლიტიკაში, მოდით ესე რომ ვთქვათ, რა ორი წასვლის საბაბი არსებობს. ის ერთი რომ მას რომ დომებოდა, მოდით ესე რომ ვთქვათ, მართლა რეალური საქმის კეთება, როდესაც ის იყო ქართული ოცნების ლიდერი, პირდაპირ ვთქვათ, პირველი ვიცე-პრემიერი რო იყო იქიდან მოყოლებული, გაცილებით ნაკლებად კოვიდამდე, მერე პრემიერ-მინისტრობის პირობებში უფრო დაბალ რეიტინგული იყო, ვიდრე როდესაც ის შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. მასთან იყო ესე ასოცირებული, რომ აი ესეთი ხელის კაცი, რომელიც წესრიგს დაამყარებს, იმიტომ რომ ქვეყანაში პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ, რომ არც ერთი ინსტიტუტი არ მუშაობს და მოსახლეობის მოთხოვნილება ზუსტად წესრიგშია, იმიტომ რომ დღეს ვერაფერს ვერ ხედავს ადამიანი, რომელიც სფეროსაც არ უნდა მიადგეს, ყველგან უკვე ინსტიტუტების რღვევა არის და აქედან გამომდინარე ძლიერი ხევი და მისი იმიჯი ამას ემსახურება. ეხლა შევხედოთ როგორი მოხდება. აი ეს პერსონები დღეს ვინც ჩვენ ნახეთ, ქართული საზოგადოება არ იცნობს მათ კარგად. კარგია რომ არ იცნობს ეხლა თორე რო იცნობდეს მე ვფიქრობ არაფერს შემატებდა გახარიას იმიჯს, იმიტომ რომ რატომ? ნუ ეხლა ვინც იცნობს იციან რა, ეხლა ზოგადად თავიანთი საქმიანობები ეხლა არც სამეგრელოში მოწერილია და არც ეს ცხეთამთიანეთში რა ქვია გუბერნატორები რა მოკლედ ვინც იყვნენ არ გამოირჩეოდნენ გუბერნატორს ხო არა და ის კიდე და კი აგვარია რამდენიმე გვარია გიორგი ხოჯევანიშვილი მიხეილ დაუშვილი ბექარ ნილუაშვილი ანა ბუჩუკური ალექსანდრე მოწერელია შავა კერესელიძე ხო კიდე აი კერესელიძე რომელსაც გულისხმობს კი აი მოკლედ ესე რომ ვთქვათ რა ხო ხვდებით არაფრის თქმელი სახელები და გვარებია პირდაპირ ვთქვათ ეხლა თუ რეგიონალური მასშტაბით უნდა დაიღო იქ რო არა ქართული ოცნება ამ ადამიანებს საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქვს მიუხედავად ესეთი მხარდაჭერისა ყველას მეორე ტური ქონდა ხო მე მგონი მეხსიერება თუ არ მღალატობს აქედან გამომდინარე მიუხედავად ოპოზიციურ ფლანგზე რას სulis თქვენი აზრით ახალი პოლიტიკური ძალის გამოჩენა და რა თქმა უნდა ისინი აპირებენ არჩევნებშიც მონაწილეობის მიღებას არ ვიცით რომელი იქნება შემდგომი არჩევნები მაგრამ ვიცით რომ პოლიტიკური გუნდი მაგ მიზნით იქნება მე ვფიქრობ რომ კი და რეალურად ძალიან დააჩქარებს ეს პროცესებს და ოპოზიციურ ფლანგზე ეს იმას გამოიწვევს რომ ოპოზიცია რომელიც დღეს არსებობს პრაქტიკულად უკვე აბსოლუტურად სხვა მოცემულობაში აღმოჩნდა, იმიტომ რომ გამოჩნდა ის მოთამაშე, პირდაპირ ვთქვათ, რომელსაც ამ მოთხოვნა, რომელსაც დღეს ოპოზიციას გააჩნია, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, რომელიც შეუძლია რეალურად ამ გუნდმა შექმნას, პირდაპირ ვთქვათ, გახარიას გუნდმა, იმიტომ რომ ისინი პარლამენტში არიან წარმოდგენილები და ის კრიტიკული რაოდენობა მათ შეუძლიათ შექმნას, რომელიც საპარლამენტო კრიზისს გამოიწვევს ამ ქვეყანაში. და ამისი რო იტყვიან, პირდაპირ ვთქვათ, გახარიას გადადგომას, გახარია შეიძლება რომ მას მიაჩნდა
მასა აქვს მოგებული არჩევნები, მისი მხარდაჭერით არის და აქედან გამომდინარე მას ექნება ლეგიტიმური უფლება პარლამენტში გამოყოს ის რაოდენობა დეპუტატების, რომლებიც მის ამ იდეოლოგიას გაითვალისწინებენ და მე კიდევ ერთხელ ვიზახ, თუ არ იქნა წნეხი დეპუტატებზე, მოგეხსენებათ ახლა ქართულ ოცნებაში მეორე პრობლემა მიდის, პირდაპირ ვთქვათ, ღარიბაშვილ კობახიძეს შორის დაპირისპირება, ეს კიდე ცალკე აი ცალკე კალაძის გადაწყვეტილებაც რა იქნება თქვენა ინფორმაცია. კალაძე ისეთი პროცესები წავიდა, რომ მას არ ეყო პოლიტიკური გამჭრიახობა და დარჩა პროცესებს მიღმა, იმიტომ რომ ის უკვე ამ მომენტში დანამატად ფიქრობთ რომ მიღმა? კი, მიღმა, იმიტომ რომ ის დანამატად შედგა. მას უნდოდა რომ ყოფილიყო ლიდერი, მას უნდოდა რომ ყოფილიყო ჩამნაცვლებელი. აქ ხო ყველაფერი ნანახი აქვს, ესე გონიათ და პრაქტიკულად კალაძე ამისთვის ემზადებოდა. ვინ აჯობა მას? რა თქმა უნდა, გახარია მაჯობა. იმიტომ რომ გახარია, მიუხედავად იმისა, რომ ეგონათ რომ გახარია მიჭირხნეს, იმასაკნეს მაინც ყველაზე კარგი მომენტი გახარიას აღმოჩნდა, იმიტომ რომ სწორი მომენტი მიიღო მან მელიას დაჭერის მომენტი ყველაზე სწორად დაიჭრა. იგივე თან გახარიას გადადგომა მოუწია. კალაძეს შეეძლო გადადგომის გარეშე გაეკეთებია ის. ნაბიჯი, რომელიც მას პოლიტიკურ დივიდენდებს მომუტა. ანუ რა გამოდის, რომ გადაწყვეტილების მიმღები ადამიანი უნდა საზოგადოებას. ამ გადაწყვეტილების ეგრეთ წოდებულ მიმღებად გამოჩნდა გახარია, მოდით ესე ვთქვათ, მან მიიღო, რაც არ უნდა ეხა ვიღაცა მილაპარაკოს. ხალხმა დაინახა ესე, რომ ამ ადამიანმა მხარი დაუჭირა, მოკლედ არ დაუჭირა მხარი, აი იმ შტურმით აღებას ნაციონალური მოძრაობის ოფისს გადადგა. და თქვენ გახსოვთ ის ლაიქები, რამდენი და ის მოწონებები, რომელიც არსებობს სოციალურ ქსელში. რატო? ის იმიტომ პირდაპირ კი არ მიანიშნებს, რომ თქვათ გახარიას მხარდამჭერს. ამას განიცდის კალაძე თქვენი აზრით? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამდენი ხანია ალაგო, იმას ექნა და საბოლოო ჯამში იმ ქართულ ოცნებაში გამოჩნდა ის ადამიანი, რომელიც 2012 წელს არავითარ კავშირში იყო. კალაძეს სხვა ამბიცია ჰქონდა, რომ ის დაფუძნებიდან იყო, ის ერთ-ერთი ის იყო და მას ეგონა, რომ ადრე თუ გვიან ის მიიღებდა, რომ იტყვიან ახლა ძალაუფლება ჩვენ როგორც ნახეთ, ყოველთვის გადაცემა ხდება რა, წართმევით ძალაუფლებას ვერავის ვერ წართმევ. ანუ ფლობელი ძალაუფლების უნდა დათანხმდეს ძალაუფლების გადაცემას. წინააღმდეგ შემთხვევაში არის სამოქალაქო ომი. მე ვფიქრობ სამოქალაქო ომისთვის არც ერთს ფიგურალურად გულისხმობთ ახლა ამას. რაც შეეხება იმ დაპირისპირებას, რაც თქვენ ახსენეთ ქართული ოცნების შიგნით. ქართული ოცნება რბილად რო ვთქვათ, მარტივ დღეში რომ არ არის ეგ თავისთავად ნათელია, როგორც არ უნდა აღიარებდნენ ამ პოლიტიკურ, ეკონომიკურ და კიდევ ძალიან ბევრ კრიზისს და ცალკე თემა არის შიდა დაპირისპირებას, რასაც ჩვენ ბევრს ვისმენთ. რა ხდება თქვენი ინფორმაციით იქ და მიუხედავად იმისა, რომ მათი საჯარო გამოხატვა გახარიას მიმართ აგრესიული ამ ეტაპზე არ არის, ფიქრობ თუ არა რომ იქაც არსებობს ერთიანობა პოლიტიკური ბაზის გაყოფაზე, იმიტომ რომ ერთი და იგივე პოლიტიკური გემოვნების ადამიანები უჭერენ სავარაუდოდ მეტნაკლებად მხარს. ჩვენ ახლა რასაც ხედავთ ერთ რაღაცას, რომ ქართულ ოცნებას შერჩა ორი ის სახე, რომელიც პრაქტიკულად სიმშვიდეს არც ერთი არ აძლევს, მოდით ესე რომ ვთქვათ, მის გუნდის წევრებს რა. არც კობახიძე არ არის ის ადამიანი, რომელიც გამაერთიანებელ როლს თამაშობს და არც ღარიბაშვილი. ეს ორივე დესტრუქციული ძალაა, ეს ორივე ერთმანეთთან დაპირისპირებაში მოითხოვენ რადიკალიზმს. ანუ ქართულ ოცნებაში ჩნდება თვითონ რადიკალური დაპირისპირების წყარო. პარტიის ბრძოლისთვის, იმიტომ რომ ადგილობრივი არჩევნების ახლა წარმოიდგინეთ მაჟორიტარი დეპუტატები, რომლებსაც უნდა თავიანთი კანდიდატების დასახელება, თავიანთი გარკვეული პოზიციების გაძლიერება. ამ დროს ხდება გახარია, რომელმაც შეიძლება ადგილებზე გაცილებით უკეთესი პერსპექტივა შექმნას და აქ არის დაპირისპირება, ხო? ანუ ორ მხარეს შორის, კობახიძესა და გახარიას შორის. ახლა ჩვენ თუ კობახიძის ვიზიტს შევხედავთ, პრაქტიკულად ეს რეალურად ღარიბაშვილის საწინააღმდეგო ვიზიტია, პირდაპირ რო შევხედოთ ესე იმ თვალსაზრისით. რატო არ იქვავთ ასე? მას იაღვიქვა, იქიდან გამომდინარე, რომ ღარიბაშვილი იყო, მოდით ესე რომ ვთქვათ, წასული ევროპაში, იქიდან არაფერი არ ჩამოვიდა, კონფლიქტი არ გაიხსნა, წავიდა ახლა კობახიძე და რაზე არის საუბარი? ხო, ჩვენს უგვესმის რეალურად ახლა კობახიძის ამბიციაა, რომ ბრძოლებში ის იყოს პროდასავლური და ღარიბაშვილი გახადოს პრორუსული, მოდით ესე რომ ვთქვათ რა. ანუ აქ ხო თემა ესე არის და კორუმპირებული. კობახიძეს ამ შემთხვევაში, რადგანაც აღმასრულებელ ხელისუფლებაში ყოფნის გამოცდილება არ გააჩნია, ანუ ის არ იყო ეგრეთ წოდებული არც პრემიერ-მინისტრი და ანუ მას კორუფციასთან შეხება არ ქონია, მოდით ესე რომ ვთქვათ, პირდაპირ. ღარიბაშვილს ჰქონდა ეს ერთ-ერთი სერიოზული სკანდალი იყო და რა თქმა უნდა და ამიტომ ეს არის კობახიძისთვის გარკვეულწილად კოზირი, რომელსაც იშავა. კობახიძეს სურს რეალურად რომ არ დაკარგოს პარტიაში გავლენა, რასაც მე ვფიქრობ, რომ ღარიბაშვილი შეეცდება რომ წაართვას არჩევნების წინ და აი ეს არის ზუსტად ის მოცემულობა, რომელიც რო იტყვიან გახარიას ადლებს ყველაზე კარგ შანსს.
ამ დამოუკიდებელ ეგრეთ წოდებულ დეპუტატებს, რომლებიც ვერც კობახიძის ხარეს იხრებიან და ვერც ღარიბაშვილის, რა თქმა უნდა, პარლამენტში ყოფნის პირობებში აქვთ ის პერსპექტივა, რომ რეგიონალურ დონეზე, ხა ადგილობრივი არჩევნების პირობებში გახარიასთან დაალაგდნენ, გახარიასთან ერთად შექმნან რეგიონალური საფუძველი და შემდეგ ადგილობრივი არჩევნებს ისევ დაეყრდონ თავისივე ხალხს. ანუ კომბინაცია პირდაპირ რო იტყვენ და ამას თუ სუსი არ შეეწინააღმდეგა, ამას თუ ძალოვანი სტრუქტურები არ დაუპირისპირდნენ, მოდით ესე რო ვთქვათ რა, ეს პირდაპირ ნიშნავს, რომ მაშინ ამაზე მწვანეა ანთებული თვითონ ივანიშვილის მხრიდან. ანუ თქვენ რას საბაბ დრო გვიჩვენებს ესე გამოდგება. მანამდე როგორი უნდა იყოს თქვენი აზრით ოპოზიციის უკვე ჩამოყალიბებული კოორდინაციის, რომელშიც თქვენც მონაწილეობთ და გახარიას ამ გუნდის მიმართება. თავად არ გამოურიცხავთ. რა მეგეწვით რა, იმიტომ რომ რეალურად ეხლა ადამიანი როცა მოდის ოპოზიციაში და თუ სწორ პოზიციონირებას დაიწყებს, თუ მართლა იქნა ის თუ მოხდა მასზე ზეწოლა, თუ მოხდა მასზე გაძლიერებული შეტევა და ის იგივეს გაითვალისწინებს, მოდით ესე რო ვთქვათ, რომ ის არის ოპოზიციის ნაწილი, რომელიც თulis რომ ამ ქვეყანაში კრიზისიდან გამოსასვლელად საჭიროა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ამ მონაცემში რა თქმა უნდა თანხwebdriver იქნება ოპოზიციას, მაგრამ ოპოზიციის თავარი გამოწვევა მე ვფიქრობ დღეს ნიკა მელიას გუშინ საპატიმროში დატოვების შემდეგ არის გაცილებით აგრესიული და აქტიური კამპანიის ჩატარება. მათი პოზიცია რამდენად შეუწყობს ხელს ამ თანამშრომლობას. მე ვფიქრობ, ოცივნისთან დაკავშირებით მათ მე ვფიქრობ, ის პოზიცია. ეს ის ადამიანები არ არიან, რომლებიც ერთ პოზიციაზე იქნებიან, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ესენი და შეეცდებიან შემდეგ სხვადასხვა მიმართულებით. თუ ესენი 20 ივნისთან დაკავშირებით იმ რეალურ განაცხადს არ გააკეთებენ, რაც მოხდა, მოდით ესე ვთქვათ. ეხლა ამათ მარიციან პირდაპირ ვთქვათ და დარწმუნებული ვარ, არც საქმის კურსში არ არიან, ჩახეთ ნელ-ნელა გამოიკვეთება. მთავარია გახარი არაპასუხს გაცემს, მოდით ესე ვთქვათ 20 ივნისთან დაკავშირებით და რეალურად ეხლა თვითონ იქიდან გამომდინარე, რომ გახარია წინააღმდეგი წავიდა მელიას დაჭერის, გარკვეულწილად რაღაც მორალურ საშუალებას აძლევს მელიასთან თანამშრომლობის, მოდით ესე ვთქვათ, ხო, პირდაპირ, ამიტომ რომ მას უშუალოდ არ მიუღია მონაწილეობა გახარიას დაპატიმრებაში და პირიქით, ამის მელიას დაპატიმრებაში და ამის წინააღმდეგი წავიდა. ასე რომ დაველოდოთ ეხლა როგორ რატაც ფიქრობთ, რომ სივრცეს დაიტოვებს? რა თქმა უნდა, დაიტოვებს, იმიტომ რომ ოპოზიციური ერთობის შეიძლება გარკვეულწილად რაღაც კოორდინაცია მასაც დაჭირდეს, იმიტომ რომ თუ მართლა ოპოზიციონერია და თუ კოორდინაცია ქართულ ოცნებასთან დაჭირდა, ნუ ეს პირდაპირ გამოჩნდება, მოდით ესე რომ ვთქვათ და აქედან გამომდინარე ადამიანების მოსახლეობის მოტყუება უფრო რთული იქნება, მაგრამ მთავარი გამოწვევა რაც არის, დღეს ოპოზიციამ უნდა გააქტიუროს და გაცილებით აგრესიული იყოს აი ამ მოთხოვნებში, რომელიც ვადამდელ არჩევნებს უკავშირდება და ნიკა მელიას განთავისუფლებას. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, გემშვიდობებით ბატონ დავით.